და სალეს ქვას რითი ამზადებენ? ცემენტისგან განაკეთებენ. ცემენტისგან? ხო. და ეს რა მერქანია? რისი მერქანია? რომელი? აი თქვენ რასაც აკეთებთ ახლა. რომელი ხის მერქანია? აი. რა ქვია ამ ხეს? რასა? ამ ხეს, ჯიშს, ხის ჯიშს რა ქვია? მუხა. მუხისგან არის გაკეთებული? მუხა მაგარი ჯიშია და დიახ. მაგაზე ჩამოაცმებთ, მაგ ჩამოაცმებ დიახ. და მერე დიახ. მიწაში ჩავუშვებ. დიახ. მერე ცელი ასე უნდა დაიკავო და დიახ. უნდა ჩაქუჩი. რო გაასწორო პირი, ხო? და პირი უნდა გაუცხეო. დიახ. და გალესვა შემდეგი შემდეგი მოქმედებაა, ხო? მერე. მერე ხდება. პირი უნდა გაუმზადო. დიახ. ქართველები გახლავთ თუ სვანები? ქართველები არიან. ბაბა და კიდევ სხვა ქვეყნის ხალხი, ერთი ამერიკელი არის და დანარჩენი ორი ებრაელი. შერეული ხალხი. კი. <laughs>